და ახლა ანუკა ჯოხაძე უნდა შემომიერთეს პირდაპირ ეთერში. ის დღეს დარგობრივი ეკონომიკისა და ეკონომიკური პოლიტიკის კომიტეტის შეხვედრას ესწრებოდა, სადაც განიხილეს მოკვლევა, რომელიც მცირე და საშუალო ბიზნესის საჭიროებების შეფასებას ისახავს მიზნად პანდემიურ და პოსტპანდემიურ ჭრილში. ანუკა, საღამო მშვიდობის. Ну, ისეთი სხდომა იყო, საინტერესო აქცენტები დატვირთული, მაგრამ გვიწევს მოკლედ შევაჯამოთ ძირითადი აქცენტები, რაც ამ სხდომაზე დაისვა. Сад არის მთავარი გამოწვევები მცირე და საშუალო ბიზნესისთვის დღეს და რა პასუხები შეიძლება არსებობდეს ამ გამოწვევებთან მიმართებით? გისმენთ. ელენე, დარგობრივი ეკონომიკისა და ეკონომიკური პოლიტიკის კომიზეზე დღეს, როგორც ჩვენ აღნიშნე, არერთი საინტერესო საკითხი გაჟღერდა, რომელიც მცირე და საშუალო ბიზნესების ძირითადი გამოწვევებს და პრობლემებს აერთიანებს. დღეს ჩვენ ყველა გამოწვევზე, რა თქმა უნდა, ვერ ვისაუბრებთ, თუმცა შევეცდები რამდენიმე ძირითადი საკითხი გამოყო. ერთ-ერთი პრობლემა, რაც ჩვენს ხშირად გვესმის ბიზნესებისგან, ბიუროკრატიულ ბარიერებს უკავშირდება. ამ საკითხზე კომენტარი დღეს სავაჭრო სამრეწველო პალატის პრეზიდენტ გიორგი პერტაიამაც გააკეთა, რომელიც ამბობს, რომ კონკრეტულ საკითხზე არსებობენ მოადგილეები, კურატორები, რომლებიც ადგილობრივ ბიზნესებს ხვდებიან, ელაპარაკებიან, თუმცა ეს არ არიან ის ადამიანები, რომლებიც საბოლოოდ გადაწყვეტილებებს იღებენ. შესაბამისად, პროცესები დროში იწელება. ბიუროკრატიის პრობლემა არის ძალიან მარტივი, როგორც აღწერე რა. ანუ მარტივი არის ის, რომ შეხვედრა უნდათ ცოტა ისე ხო პირველ კაცთან რაიონის რა. რო ვეკითხებით, რატო პირველ კაცთან? მაინც დამას შეიძლება, ანუ რამე ის არის კომპლექსის ამბავია, რომ აი მას უნდა შევხვდეთ. ანუ რეალურად სხვა ვერ ამ ვერ წვეთავს, ვერაფერს. ხო არის მოადგილე ყავს, თქვა რაღაც კონკრეტულ საკითხზე, ხელმძღვანელი ყავს, კურატორი ყავს, რაღაც სხვა. რეალურად ესენი არიან, ნუ შეხვდები ამას და დავალაპარაკები უფროს და ახლობით ესეთი პასუხია და რეალურად არაფერი არ გეთქვა. საკითხი, რომელიც დღეს გიორგი პერტაიამ გააჟღერა, დონორი ორგანიზაციების მიერ ჩატარებულ პროექტებს თუ პროექტებსთვის არაეფექტურობას ეხება. მისი თქმით, 5 წლის წინ დაგეგმილი პროექტების მიზნობრიობა უნდა გადაიხედოს, რადგან ამ მიმართულებით დახარჯულ თანხებს შესაბამისი ეფექტი უკვე წლებია აღარ აქვს. ძალიან ბევრი აღძლებს ჩვეულებრივად, ისევ დადია რეგიონებში, ისევ რაღაც ტრენინგებს ატარებენ, რომლის შედეგები, ნუ რა ვიცი, ბოლო 20 წელია უყურებ მე პირადად ამ ტრენინგებს და ამის შედეგები მე ვერ ვნახე. და მე პირო ადრე კოორდინაცია იყო პრობლემა, თქვათ USAID და EU და ამ შემდეგ ერთეიგვე ტრენინგებს აკეთებდა და ეს მოგვარდა, იმიტომ რომ საკოორდინაციო საბჭოებია და თავრობა ხდება და პარლამენტი ხდება და ამ შემდეგ ეს მოგვარებულია, მაგრამ ახლა არის პრობლემა ის, რომ როგორც წესი მიზნობრიობა, თქვათ ამ ტრენინგების და ამ ფონდის ხარჯვის, როგორც წესი არ არის იმდენად ეფექტური, როგორც ჩვენ გვინდა. იყო საუბარი ინვესტორებზეც, რომლებსაც საქართველოზე კონკრეტული ინფორმაციის მოძიების პრობლემა აქვს. ბიზნეს კაპიტალის რეკომენდაცია, რომ სახელმწიფო ინფორმაციულ ბაზებზე და სერვერებზე ხელმისაწვდომობა გაზარდოს და მათი გაციფრულება მოხდეს, რადგან ინვესტორებისთვის ამ მხრივ საქართველო ეგრეთ წოდებული შავი ყუთია. ინვესტორი ვარ. საქართველოს ბაზარზე განსაკუთრებით, ახლა კვლევების სამსახურს წარმოადგენ, პრობლემა რა არის? ინფორმაციის არარსებობა. ანუ თქვენ გვინდა რომ შევაფასოთ მონაცემები და რეპორტალი არის ძალიან კარგი ნაბიჯი ამისკენ გადადგმული, იმიტომ რომ გარკვეულ წარმოდგენას გვიქმნის, ხო, სად სექტორში რა KPI-ებია, ინდუსტრიის average რა არის, მაგრამ მე როდესაც ინვესტორი ვარ, ჩემთვის ძალიან რთულია წარმოდგენა შევიქმნა სექტორზე, წარმოდგენა შევიქმნა იმ სექტორის ქვე სექტორებზე, რა ხდება, როგორ ხდება, რა დინამიკაა. ეს ინფორმაციის დემოკრატიზება არის აუცილებელი ერთი იმისთვის, რომ მოქნილი გადაწყვეტილებები მიიღოთ თქვენს და ჩვენს და შესაბამის კრიზისზე რეაგირება გქონდეს სწრაფი. გლობალიზაციის პერიოდში ხედავთ, რომ კრიზისი ძალიან სწრაფად ვრცელდება, ხომ? თუმცა მსოფლიოზე ესე ლოკალიზება მისი რთულია. და მეორე არის ის, რომ ინვესტორისთვის აი დღეს ვინც კი გვეკავშირდება, საქართველო არის ცოტა black box. ანუ რთულია ინფორმაციის მიღება და ეს დაეხმარება ამას. დარგობრივი ეკონომიკისა და ეკონომიკური პოლიტიკის კომიტეტის შეხვედრაზე ბიზნეს ასოციაციების მხრიდან კიდევ არაერთი საინტერესო საკითხი დადგა დღის წესრიგში, რომელიც როგორც აღმოჩნდა, კომპანიების ეფექტიან მუშაობას აპერყებს. ამ საკითხებს BMG რა თქმა უნდა ბოლომდე მიყვება და ჩვენი მომავალი ეთერების განმავლობაში მათზე კიდევ უფრო მეტ ინფორმაციას მოგაწვით. კი ბატონო, ანუკა, მადლობა. მანამდე ცხადია დაგიანონსებთ, ასე ვთქვათ, გვიან საღამოს ჩვენს სკოლაში. მე პარასკევამდე გემშვიდობებით.